მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, რომ არ გამოგჩით აი ესეთი საჯარო ტაროს საჯარო გაშლები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, გახალისებული, გაბედნიერებულები და აგრეთვე შეიარაღებული. მოდით ნახოთ აბა. ესე იგი, დღეს გიმზადებთ, უფრო სწორად დღეს მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია, თუ რას გიმზადებთ. ჩაფიქრებული პიროვნება, წინასაახალწლო, დღეებში. საინტერესოა, ხო? აბა ვნახოთ. რას გიმზადებთ. ჩაფიქრებული პიროვნება, წინასაახალწლო, დღეებში. დარჩა უკვე რამდენი დღე? 3 დღე, ხო? არც კი. ახალწლამდე და ვნახოთ აბა თქვენი შეხვედრა, საჩუქრები, მილოცვები, სიყვარულის გადმოფრქვევა. აბა როგორ იქნება, როგორ დაინახავს აი ეს ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა აი ამ პროცესებს. ვნახოთ. რას გიმზადებთ. ჩაფიქრებული პიროვნება. მოდით ხომ არ ჯობია, რომ პირდაპირ აი ჯეინ ოსტინის ტარო გავშალოთ. მე მგონი ჯობია. ნახეთ თქვენს წინაში აი ეს ულამაზესი ტარო, რომელიც ახლაც გამოიწერეს უ რაღაც სამდენიმე დღის წინ. და მოდით გავშალოთ, პირდაპირ შევეკითხოთ ამ ტაროს. ძალიან შინაარსიანი, ძალიან მეტყველი ტარო მინდა გითხრათ. და შევეკითხოთ აბა. რას გიმზადებთ წინასაახალწლო, დღეებში, ბედი. რას გიმზადებთ. რას გიმზადებთ. ჩაფიქრებული პიროვნება, წინასაახალწლო, დღეებში. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. ნახოთ აბა. წინასაახალწლო, დღეებში. ჯერ მოდით შევეკითხოთ, ჯერ ვკითხოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს ეხლანდელ ურთიერთობას პირველი ვარიანტისთვის. მოდით ვკითხოთ პირველი ვარიანტისთვის, როგორ ხედავს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება ეს ინფორმაცია თქვენთვის იყოს, ვინც ეხლა მიყურებთ და ვინც მისმენთ. როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას. აი ნახეთ, შეყვარებული მამაკაცი. ხედავთ? აბა ვნახოთ მეორე არკანი რას დაადასტურებს, რას იტყვის. თქვენს ურთიერთობაში რაღაც ისეთი გადახალისების პერიოდია. თითქოს რაღაცა დეკორაციები უნდა შეიცვალოს, რაღაც აი ისეთნაირად. თითქოს განახლებას ითხოვს თქვენი ურთიერთობა, ჩემოკარგებო. და ეხლა შეკითხვა. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები არის არაჩვეულებრივი, ერთგული, გულწრფელი, ზრუნველი. ნუ დარდოთ ნურაფერზე. თქვენი დარდი ჩანს აქ, რომ თითქოს ის თქვენზე არ ფიქრობს, თითქოს აი რაღაცა შიში გაქვთ, რომ შეიძლება თქვენგან წავიდეს. არა, ჩემოკარგო, არსად არ წავა თქვენგან. ეს ისეთი ურთიერთობაა, სადაც ჩართულები არიან ახლობლები, ოჯახის წევრები, მეგობრები. ყველა ურჩევს მას, რომ თქვენ ხართ მისთვის აი ყველაზე კარგი ვარიანტი, რომელიც კი განიხილებოდა მის ცხოვრებაში. ნახოთ მისი ერთგულება თქვენს მიმართ. აქ ამოვიდა რვიანების მონეტები. მის ერთგულებაში ეჭვი არ შეგეპაროთ, თქვენ ეჭვი გეპარებათ. და იცით რა არის აი ამ ეჭვიანობით? ძალიან დიდ საფრთხეს უქმნით ამ ურთიერთობას. ეჭვიანობა ცუდი რამეა, მინდა გითხრათ. პირიქით უნდა მოინდომოთ მეტი სიყვარული, მეტი პოზიტივი, მეტი მოთბინება, მეტი მიტევება. არ არსებობს ურთიერთობა, სადაც არ იყოს კამათი, უთანხმოება, ხო? ვერ დავიჭერფო, ასეთი ურთიერთობა არსებობდეს. ყველგან არის რაღაცა უთანხმოება, რაღაც პატარ-პატარა საკითხებზე. დაუთმეთ, მიუტევეთ, გესმით?
ისე რომ თქვენი მხრიდანაც არის საჭირო, რომ ეს ურთიერთობა გაღრმავდეს. მოდით ეხლა ძირითადი შეკითხვა, რაზედაც ჩვენ ვშლით ტაროს. ეს არის წინასაახალწლო დღეები. როგორ ხედავთ წინასაახალწლო დღეებს? აბა ვნახოთ. თქვენი სევდა ჩანს, თქვენი დარდი ჩანს, აი გამოჩნდება თუ არა, აი რას იზავს, როგორ იქნება, მომილოცავს თუ არა ახალ წელს, რანაირად იქნება ჩვენი ურთიერთობა, აქ ჩანს თქვენი დარდი, მოკლედ აი ძალიან გულისიღრმეში ფიქრობთ აი ამას. აქ ჩანს, რომ აი ამ ურთიერთობას წინ უსწრებდა, ნუ რაღაცა ცოტა ისეთი შელაპარაკება, ცოტა ისეთი კონფლიქტური ურთიერთობა, მაგრამ აი, ხო გეუბნებით, აბა ვნახოთ, ვნახოთ წინასაახალწლო დღეებში რა გამოჩნდება. მისი ნაბიჯები მაინტერესებს. მისი ნაბიჯები. თქვენი მოლოდინი ჩანს, აი აქაც პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტელები, ვინც ახლა მიყურებთ. აქ ჩანს თქვენი მოლოდინი, რომ ელოდებით მას, მის ნაბიჯებს, კითხულობთ, გინდათ რომ გული გადააყოლოთ რაღაცას. აქ ჩანს ორიანის ხმლები, არკანი და აგრეთვე თქვენი სულიერი მდგომარეობა. ორიანი, ხმლების ორიანი, ეს არის ისეთი სიტუაცია, როცა ადამიანი ფიქრობს, ესე ჯობს თუ ისე, მიღებას ჯობს თუ გასვლა ამ სიტუაციიდან, დარჩენას ჯობს თუ გასვლა და ნუ რაღაც აი ესეთი ფიქრები. თქვენ გადაწყვეტილებას ვერ ნახულობთ და მაინც როგორ ხედავთ, როგორ ხედავთ ახალი წლის ღამეს თქვენ? ახალი წლის ღამე და თქვენ. თქვენ ჩანხართ აქ, ეს არის უკვე კვერთხის ტუზი და აგრეთვე სისავსე. სისავსე, ენერგიები, სისავსე, რაღაცა ძალიან, რაღაცა ისეთი მოხდა, რაღაცა ისეთი ხდება თქვენს ცხოვრებაში ახალი წლის ღამისთვის. ახალი წლის, აი შეიძლება იყოს რაღაცა წინა წუთებში, რაღაც აი ესე წინა საათებში, შეიძლება იმავე 31-ში, აი ესე რაღაცა ხდება და აბა ვნახოთ რა ხდება. რა არის ეს? რა არის ეს? ეს არის ცხრიანის, ჯერ კიდევ, ესე იგი 31-ში არის თქვენი დარდი. კი ბატონო, გასაგები, ეს კიდევ გრძელდება 31-ჩიც და მაშინ მოდით ვნახოთ ახალი წლის ღამე. ახალი წლის ღამე. ახალი წლის ღამე, აქ ამოვიდა კაროლის კვერთხები. აი ნახეთ, მესიჯის სახით, უფრო წერილობით, უფრო წერილობით თქვენ მიიღებთ და ეს არ არის, ეს არ არის შეხვედრა. ეს შეხვედრა არ არის. ეს არის უფრო წერილობითი კავშირი და თქვენ მოგდით ჩაფიქრებული პიროვნებისგან რაღაცა შეტყობინება და აი ეს შეტყობინება გამოიწვევს თქვენს სიხარულს. თქვენს სიხარულს. აი ნახეთ კვერთხები. მამაკაცისგან, მამაკაცი, ესე იგი მეფის კვერთხები, კვერთხების მეფე, უბრალოდ კვერთხების მეფე და კვერთხების ტუზი. ამოდის აი აქ რაღაც ისეთ შინაარსობრივად აეწყო ერთმანეთს. თქვენ ამ კვერთხების მეფისგან ღებულობთ ინფორმაციას, რომელიც იმდენად გახარებთ, რომ აი პირდაპირ ახალი წლის ღამეს აი სიხარულისგან, ნუ რაღაცა შინაგანი სიხარული ტრიალებს თქვენში. ამას თქვენ არ გამოხატავთ გარეგნულად. აბა მოდით ვნახოთ, მაინც ახლა გავცდეთ ჩვენ აი ამ ახალ წელსაც ცოტათი. ახალი წლის ღამეს, მაგალითად, გავცდეთ ცოტა დღეები, რამდენიმე დღე. როგორ ხედავთ თქვენ და მას ახალი წლის უკვე პირველ დღეებში? ახალი წლის უკვე პირველ დღეებში. ეს არის უკვე იწყება თქვენს ურთიერთობაში, აი შეიძლება ითქვას უკვე ახალი პერიოდი. ეს არის აღმავლობის, ეს არის განახლების, ეს არის გაბრწყინების და ეს არის უკვე ემოციების გამომშღავნების დღეები. ხედავთ, მე მგონი რომ მზე არის, მზე კი ყველაფერს ანათებს და ყველაფერს აცისკრუნებს და ყველაფერს ასუფთავებს, ხო, უარყოფითი ენერგიებისაგან. აქ არის აგრეთვე ცხრიანი კვერთხები. ცხრიანი კვერთხები, ეს ნიშნავს ურთიერთობას, რომელზედაც თქვენ ფიქრობთ და რომელზედაც კიდევ ფიქრობთ, რომ აი როგორ იქნება. იმიტომ რომ
იცით რა არის კი იყო აქ შეხვედეს კავშირი ახალი წლის ინა ახალი წლის ღამეს მესიჯი, მაგრამ აი ესეთი ურთიერთობა ჯერ უკვე ახალ ფაზაშია, რაღაცა განახლების ურთიერთობა, ასე ვთქვათ, გესმით? ეს არის ყველაფერი განახლების პერიოდი, პერიოდის დასაწყისი. აი რეანიმაციას განიცდის თქვენი ურთიერთობა და ეს იქნება ეს რეანიმირება, ეს მოხდება ახალი წლის პირველ დღეებში. და მოდით ისე მოკლედ ძალიან ისე პირველი ვარიანტისთვის შევეკითხოთ ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აქ ჩანს მოგძალებული ქალბატონი, ბედნიერი, კმაყოფილი. ეს არის აი ნახეთ, ეს არის პაჟის მონეტა, ეს არის პაჟის მონეტა და ამ ესე იგი ჩაფიქრებული პიროვნებისგან ქალბატონს რაღაცა საჩუქარი აქვს, რაღაცა ბედნიერება აქვს, რაღაცა კარგი წინადადება აქვს, რომელიც აბედნიერებს ამ ქალბატონს. აი ძალიან დიდი ბედნიერება ნახეთ, მე მგონი ხედავთ ეს ვარსკვლავები, ეს სიმბოლურად ნიშნავს ბედნიერებასთან არის დაკავშირებული და აგრეთვე აქაც აწერია ვარსკვლავები და თვითონ აი ეს პაჟის მონეტებიც ნიშნავს ამას, რომ მისგან ჩაფიქრებული პიროვნებას პიროვნებისგან მოდის აი ეს ბედნიერება. Ну ეს არის პირველი ვარიანტისთვის ასეთი ინფორმაცია. რას გიმზადებთ ჩაფიქრებული პიროვნება წინასაახალწლო დღეებში? რაც შეეხება მეორე ვარიანტს, მოდით ვნახოთ, აბა საინტერესოა, ხო? პირველმა ვარიანტმა ცოტა არ იყო შემაშინა, რაღაც ისე დაიწყო აი ამ ეხლანდელი წლიდან მოყოლებული, რაღაც ისეთი უარყოფითი ემოციები მოდიოდა თქვენგან, ჩაფიქრება, დეპრესია, დათრგუნულობა, რაღაც აი ისეთნაირად. და ახალი წლის დღეებში უკვე რაღაცა რადიკალურად შეიცვალა ყველაფერი. აბა ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტისთვის. მე მგონი ხედავთ, რომ თქვენს თვალწინ ხდება. თქვენს თვალწინ ხდება დასტის აჩეხვა არევა და თქვენს თვალწინ ხდება არკანების ამოღება. მეორე ვარიანტი და საუბრობთ ასეთ თემაზე. რას გიმზადებთ ჩაფიქრებული პიროვნება წინასაახალწლო დღეებში? მეორე ვარიანტი. პირველი შეკითხვა, როგორ ხედავთ ტარო? ეხლა თქვენ როგორ ხედავთ? ნახოთ, როგორ ხედავთ. ურთიერთობა, რომელიც მოიაზრება თითქოს უკვე როგორც წარსული, რაღაც აი ისეთი. თქვენ გონიათ, რომ ეს არის წარსულში და უკვე წარსულზე საუბრობთ, რაღაც აი ესე დაინახა ეს ურთიერთობა ტარომ. აბა ნახოთ თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ, როგორ ხართ განწყობილი მის მიმართ. თქვენი გრძნობები. თქვენი გრძნობები მის მიმართ, თქვენ ხართ დამოკიდებული, აი ეხლა უცბად უნდა გითხრათ, უფრო ზუსტად ვეცდები, რომ ზუსტად გითხრათ. თქვენ შეპყრობილი ხართ მის მიმართ სიყვარულის გრძნობებს. სიყვარულს დემონურად ვერ აღწევთ თავს. ვნახოთ აბა. და ამ პიროვნება მე ძალიან კარგად იცი სხვადასხვაშორის. ამ პიროვნებამ შესანიშნავად იცის, რომ თქვენ ვერ გახვალთ ასე ადვილად მისგან. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ეს არის მონეტების მეფე. მისი გრძნობები არის თქვენს მიმართ. სხვადასხვაშორის ძალიან საინტერესო მამაკაცი ჩანს. მისი ლტოლვა თქვენს მიმართ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ეს ურთიერთობა აი ამ რამდენიმე არკანით მოისაზრება როგორც სერიოზული ურთიერთობა, სერიოზული. ვნახოთ როგორ ხედავს ამ ურთიერთობას. რატომ ესე იგი თქვენ აი ესე იგი რაღაცა კონფლიქტი მოხდა, კონფლიქტი და აი ამ კონფლიქტის მერე თითქოს თქვენ გარბი ხართ მისგან, რაღაცა ისეთი სიტუაცია ჩანს, ნახეთ. თქვენი შეშფოთება, თქვენი უკმაყოფილება, თქვენი ზურგშექცევა, ზურგს აქცევთ ამ მამაკაცს, უკვე ეს მომხდარია, ეს მომხდარია, მე ვსაუბრობ წარსულზე, სულ რაღაცა რამდენიმე დღის ამბავი. თქვენ ზურგს აქცევთ ამ მამაკაცს. მოდით ვნახოთ რა ხდება. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ გიყვართ ეს მამაკაცი ძალიან, შეპყრობილი ხართ მის მიმართ
სიყვარულით. აბა ვნახოთ, როგორ ჩანს აი ეს ურთიერთობა დღეს. დღეს როგორ ჩანს? აი თქვენი მდგომარეობა ასეთია. თქვენი ფიქრი მასზე. თქვენი ფიქრი მასზე გენატრებად. გენატრებად უსაზღროდ, გადის დრო და უფრო მეტად გენატრებად. გენატრებად მისი მესიჯი, გენატრებად მისი ხმა, გენატრებად მისი ნაბიჯები, გენატრებად მისი შეხება. ყველაფერი გენატრებად. და ნახოთ, ახლა გადავიდეთ უშუალოდ შეკითხვაზე, რას გიმზადებთ ჩაფიქრებული პიროვნება წინასაახალწლო დღეებში. რას გიმზადებთ ჩაფიქრებული პიროვნება, აი ნახეთ რას გიმზადებთ. ჩემო კარგო, თქვენს თვალწინ ამოვიღე ეს არკანი მეორე ვარიანტელებისთვის. როგორი რაღაცნაირი სიტყვა გამოდის ეს ვარიანტელები. აი ნახეთ, შემოგთავაზებთ გასეირნებას დღის გზაზე და თქვენ ორნი ბედნიერი. აქ ამოდის აგრეთვე მონეტების ექვსიანი, ეს არის დღის გზაზე გასეირნება და თქვენ შეგიძლიათ ჩათვალოთ თავისუფლად ეს ღვთის მადლია. ღვთის მადლი აი ამ ხანგრძლივი რაღაცა სულიერი ტანჯვის მერე. თქვენ ისეთ შვებას იგრძნობთ მის გვერდით, ისეთ შვებას, ისეთ ბედნიერებას, ისე ბედნიერად გრძნობთ თავს. და ეს იქნება ახალი წლის დღეებში. მოდით ნახოთ, მოკლედ კიდევ შევეკითხოთ აბა ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ოი, როგორ ნერვიულობ ახლა, რომ იცოდეთ. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. შეიძლება ჩემ თავს ვაძლევ უფლებას, რომ ჯერ ვნახო კარგით. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. კი ბატონო, თავისუფლად შემიძლია დავდო და გაჩვენოთ. ეს არის კვერთხების მეფე. ეს არის კვერთხების მეფე, რომლისგანაც მოდის დიდი სურვილი, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს. აი სურვილი, გესმით? ბედნიერება ამასთან დაკავშირებით. სხვადასხვა აქვე ჩანს, რომ ხან ხშირად შეხვედა არ ჩანს ხშირად შეხვედა, უფრო მიწერმოწერა. მაგრამ ამ ადამიანს, ეს ადამიანი გრძნობს, დარწმუნებულია თავის ძალებში, რომ თქვენ მისგან ადვილად ვერ წახვალთ. გესმით? მაგრამ აი ეს არის, რომ აბა ვნახოთ დაოჯახებას. მოდით ამაზე გავჩერდეთ. დაოჯახება არ გვინდა ჩვენ ახლა. რაც თავარია, კარგი ინფორმაცია ამოვიდა მეორე ვარიანტისთვის ჩანს. აი ასეთი კარგი ურთიერთობა როიტყვენ აი ამ რაღაცა ხანმოკლე თუ შეიძლება ერთთვიანი პაუზის მერე თქვენი შეხვედრა ჩანს. ჩემო კარგო, და ეს არის ჩემთვის თავარი. რა შეეხება ახლა ამის გაგრძელებას, დაოჯახების პერსპექტივა თუ რა, ეს უკვე პერსონალური გაშლის თემა და ეხლა მოდით ნუ გავაფუჭებთ ამ ინფორმაციას, ხო? აი ასეთი კარგი განწყობით დავასრულოთ საუბარი. ეს იყო ტაროს გაშლა. თქვენს წინაშე იყო ჯეინ ოსტინის ტარო და მოგაწოდეთ ინფორმაცია. რას გიმზადებთ ჩაფიქრებული პიროვნება წინასაახალწლო დღეებში? ტარო გაიშალა ორ ვარიანტად. და მე მაყოფილი ვარ ამ ინფორმაციის. მე საერთოდ, როგორც იცით, მე მიხარია, როცა კარგი ინფორმაციას გაწვდით და ეს მავსებს რაღაცნაირად პოზიტივით და იმასაც გვცნობ, რომ თქვენს გახარებთ. ხო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც აი ამ ინფორმაციის მიღებისთვის, მიღების სანაცვლოდ. ტაროსთვის არის აუცილებელი, უფრო კარგად რომ იმუშავოს. ჩემთვისაც, რა თქმა უნდა, ეს დალაიქება არის мотиваციის ამამაღლებელი და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის, რა თქმა უნდა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ჩემო კარგებო. და რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ეს ინფორმაცია ვიდეოს ქვემოთაც წერია. უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება შეგეძლებათ პირადად გასაუბრების შემდეგ. პირადად გასაუბრებით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა კიდევ და კიდევ, ბედნიერება და ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს ახალი წელი. ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.